jingle bells swing and jingle bells ring. Snowing and blowing up bushels of fun. Now the jingle hop has begun. Jingle bell, jingle bell, jingle bell rock. Jingle bell time and jingle bell time. Dancing and prancing in Jingle Bell Square. In the frosty air, what a bright time. It's the right time to rock the night away. Jingle bell time is a swell time to go gliding in the one-horse sleigh. Giddy up, jingle horse, pick up your feet. Jingle გაიხვიძეთ, გაიხვიძეთ ვარსკვლავებო, შუაღამე მოახლოვდა.
გამოგებულია. შემოგვიერთდი სიზმარა. შევერთდით მაძილო. მიდი, მიდი. შენ ვინა ხარ? ან რა გქვია? ნიკა. რაგაცი. შენი სახელი არის? როგორ არის? მე ნიკა. თავისი სახელი არის? სიზმარას რატომ მეწყვით? იმიტომ რომ შენ სიზმრიდან მოხვედი, ჭაბუკო. როგორ არის? სიზმრიდან? დიახ, სიზმრიდან. რისთვის თარჩი ხარ? მე დედისთვის ყველაზე ლამაზ სად არის ჩემი ბედის ვარსკვლავი? აქ არის, აქ არის, აქ არის, აქ არის. აბა, უნდა გამოიცნო, რომელსაც დაიჭერ ისა. ჰო, რომელსაც დაიჭერ. გათენებულა უკვე, როგორ ვერ გამოვიცანი ჩემი ბედის ვარსკვლავი. ეს ხომ ჭინჭრაქა? ნელინელა საჩეჩელა, მე ვარ ბიჭი ჭინჭრაქველა, მიიღო ჩვენი კარგია შენ დაბუნება. მე რო ხელმწიფე ვიყო, სულ გოსინაკით გავცხებოდი. ჩემი თანა საწყალ ხალხს დაურიგებდი, რომ ყველა მაცხარი და მადლიერი იყოს. გამარჯობა, ძმობილო. ვა, გაგიმარჯოს. მე კი სიზმრიდან ყოფილვარ, მაგრამ შენ ხო ვიცი, ზღაპრიდან მოხვედი არა? ხო, ზღაპრიდან. საიქე გიწევი? ჟანთაღმრიცხველი სასახლემდე უნდა ვიარო. დედისთვის ყველაზე, ყველაზე ლამაზი დღისაძებნელად ვარ წამოსული. დედისთვის ყველაზე ლამაზი დღე? მე კი მეფის ასულზე ვოსნებო, ჩემს საოცნებო ფერიაზე. მე სასახლემდე ვიდა, მივახციო. მერე? რა მერე? წავიდეთ და ვეძიოთ. წავიდეთ. შენ შენი გზით და მე ჩემით. ზღაპრის ბოლოს შევხვდებით. სურვილების სასრულებას გისურვებ, ძმაო. შეცა, შეცა. ტელი დელა საჩეჩელა. გუგული და მამალი კაპულეტების ბაღში. აბა რა. ვიჩებო.
აღმოსავლეთი არის იგივე გუგული. შენი ყირილი შტირილი რა კარგად გავლობ мама. მე დავ სულ შენთან მოყოფა ყური დაგიგდო мама. შენ რაღა ჩემზე ნაკლე ხარ მაგას დასთავო გუგული. ვინ დაგიწნებს გალობას თუ არ უკრწნებ? ვაიმე, რეცავო, ვინ მაგისებდა, რომ შენისთანა მეცვიკო, ერთრა მედალის მეწმუნე, შენი მაღალი ყიყლიყო. სამოთხის ჩიტის გალობა შენთან რა გასამხელია, ვისაც არ ესმის მეწმუნე, უმეცარი და ხელია. კი, მაგრამ შენს ასარიტყვი რითის ჯობია ბულბული პადუმაეში? კათე კაფეო რომ ვკივი თამიგავს სული და გული. მრელი ხარ და სიზმარა ქვია. მაგრამ გინდა ლამაზ დღეს ვეძებ, დედასთან მინდა მივიყვანო. ლამაზი დღე გამიყოლე, იქნებ დაღობური სამსახური გაგიწიო. გაგახარებს ღმერთი. წავედით. წავედით. მოიცადე მურია, ეს ხომ კონკია თავისი წრუწუნებით. მაშინ ხედემ. ვიცანი, ვიცანი, ეს ხომ კონკია. A dream is a wish your heart makes when you're fast asleep. In dreams you will lose your heartaches. Whatever you wish for, you keep. Your dreams and someday your rainbow will come sliding through. No matter how your heart is breathing, if you keep on believing, the dreams that I wish will
შენ ახარ ჩემი ბედის ვარსკვლავი. ბედისა თუ უბედობის შენი ვარ. შენი გზა გააგრძელე, რასაც გული გიკანახებს, როგორც გიკანახებს, ისე მოიქეც. დაადექი გზას, მაგრამ ამ გზაზე შეხვდები ჯადოქარს. ამ ჯადოქარს აქვს ერთი ჯადოსნური ბურთი. რადაც არ უნდა დაგიჯდეს, ის ბურთი ხელში უნდა ჩაიგდო, რადგანაც ჟანთახმრიცხველის სასახლეში სხვანაირად ვერ მოხვდები. თუ ის ბურთი არ გაგიცვა წინ, ისე გზას ვერ იპოვ. ხომ დაბრუნდები? მე დაბრუნდები, როცა შენ თუნდაც ერთ კეთილ საქმეს მაინც გააკეთებ. რა საქმეს? იარე და ნახავ. კეთილი საქმე? ნიტავნა უნდა იყოს. ბავშვებო, ელფები მოდიან. They say we have a boy that helps us put our best foot forth. If you want to deck the halls, climb Mr. C. Make sure there's sparkle, jolly, twinkle, jingle. Remember that December is a time for glitz. Never stop until each limb on your Christmas tree is sparkle, jolly, twinkle, jingle-y. Make it sparkle, jolly, twinkle, jingle, shiny, showy, cheery, crinkle.
რისთვის გარჩით ხარ? ლამაზ დღეს ვეძებ. ლამაზ დღე. დიახ, ლამაზ დღეს. მარადისობის სასახლის ჯამთავრი წველი ვარ, უხსოვარი დროიდან, მაგრამ ასეთი სურვილი პირველად მესმის. მარადისობაში ყველა დღე ერთია. მე ერთი უბრალო დღე მინდა, ოღონდ ყველაზე ლამაზი. ერთი უბრალო დღეა, წუთის ოფელიც. ერთი უბრალო დღე. მზის ჩასვლამდე რამდენ სიკეთესაც მოასწრებ. მთავარია არ შეგეშინდეს. შენი კარგი კაცობით უნდა გაალამაზო ის დღე, რომელსაც ეძებ. ახლა კი განაგრძე გზა. ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს. დიდი მადლობა, ჟამთაღმრი წველო. მალე შეხვედრა. მალე ნახვამდის. აი ახლა, სადაც აღმოჩნდებიან საოცარი ზღაპრის, საოცარი გმირები. ფიფია და შვიდი ჯოჯა. შევაგებოთ მათ.
ვერ შენჯამს. ვერ შენჯამს. ვერ შენჯამს. We'll be right back.
go blind.